Facebook-ის ქომოქმედო დროა გახდე ტიკტოკერი. ვაი ვაფშე არა აიყოლე მთელი ერი. ქომოქმედებს, მოგმართავთ მე გასწავლით ხოდებს. გადმო ტიკტოკს ჩაუჯექით გაყიდინებთ ოდებს. უმართავი ფული ჩითავს, მთავარია კარგი პოსტი. აბინე და დაელოდე როგორ ხდება ფულის ოსტი. არც არავინ გეკითხება ფული რაში გადახარჯე. შეიცვალე იმიჯი და ცოტა მეტი გამოხარჯე. ოცნებ გაგაღმერთებს შენზე დაწერს ხალხი ლექსებს. ქომოქმედად შეგრაცხავენ, ბევრი ცოდვა შეგასხავენ. ტიკტოკში დიდი ფული არ და მსგავსო ჭამბაზებს მოვა ყველა გაიგებს, მე შენს თავი თუ განზრახვებს და შენი ანგარიში ფული კარგად რომ მართო. გაჭირვებულს მიე ცოტა ხელი რომ მოიმართო. არ გესრულდა ოცნებები, აღარ იცი რა ქნა. შენი ხარბის აქციელი დაგეხადა ფარდა. ჰაკერს ვერ გამოაპარებ, ეგ მეორე დაქნა. ყველას გავხელ თავლით, მოვიც მოიტბეთ ხელეთ. კომენტარში დაპლიუსდით, იქაც მოგეფერებით. ხალხის რისხვა დაგატყდებათ, ვერ წაუხვალთ სამართალს. ვერასოდეს გააჩუმებთ მოაზროვნე ხმა მართალს. გადმო ტიკტოკს ჩავთ, ქველმოქმედო დროა გახდე ტიკტოკერი. ლაივებში ცანცარე აიხვალე მთელი ერი. ქველმოქმედებს მოგმართავთ მე გასწავლით ხოდებს. გადმო ტიკტოკს ჩაუჯექით გაყიდინებთ ოდებს. უმართავი ფული ჩიტავს, მთავარია კარგი პოსტი. აბინე და დაელოდე როგორ ხდება ფულის ოსტი. არც არავინ გეკითხება ფული რაში გადახარჯე. შეიცვალე იმიჯი და ცოტა მეტი გამოხარჯე. ერი უცებ გაგაღმერთებს შანზე დაწერს ხალხი ლექსებს. ქველმოქმედად შეგრაცხავენ, ბევრი ცოდვა შეგასხავენ. ტიკტოკში დიდი ფულია არ და მსგავსო ჭამბაზებს დრო მოვა ყველა გაიგებს, მაგ შენს თავი თუ გაზრახვებს. დადეს შენი ანგარიში ფული კარგად რომ მართო. გაჭირვებულს მიე ცოტა ხელი რომ მოიმართო. არ გესრულდა ოცნებები, აღარ იცი რა ქნა. შენი ხარბის აქციელი დაგეხადა ფარდა. ჰაკერს ვერ გამოაპარებ, ეგ მეორე დაქნა. ყველას გავხელ თავლით, ვინც მოიტბეთ ხელეთ. კომენტარში დაპლიუსდით, იქაც მოგეფერებით. ხალხის რისხვა დაგატყდებათ, ვერ წაუხვალთ სამართალს. ვერასოდეს გააჩუმებთ მოაზროვნე ხმა მართალს. ყველას გავხელ თავლით,.